საათი. მევენახეობა მეღვინეობის სამშობლოა საქართველო. ქართველისთვის ვაზი და ღვინო სხვა განსაკუთრებული ფენომენია. ისინი თითქოს ერთდროულად მოვიდნენ ამ ქვეყნად, თითქოს ერთდროულად დაიწყეს არსებობა და ამას ადასტურებს მთელი ჩვენი ისტორია. ამას ადასტურებს ისიც, რომ უნიკალური ვაზის ჯიშების ქვეყანა, აბორიგენული ჯიშების. საერთო რაოდენობა 525 დასახელების ვაზის ჯიში გვაქვს. ეს რაღაც აუცარი სიამაყის და რაღაც სხვა განწყობას ქმნის. მე კიდევ ერთი ფრაზა მინდა წაგიკითხოთ. პროგრამა ფერმერის საათი და ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი მოგესალმებით. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ დღეს 102 და 4 და ვილაპარაკებთ ან წინა საახალწლო განწყობა მინდა შეგიქმნათ სულ ყველას და ალბათ ყველას გექნებათ სახში ღვინო, ყველა დაილოცებით, ყველა ცდილობს რომ რაღაც ისეთი ქართული კონდეს ამასიერი ყველაფერი და აი ეს ღვინო და ეს ვაზი არის ჩვენთვის რაღაც სასწაული ფენომენია. როგორც პროფესორი რევაზ რამიშვილს უწერი ერთგან რომ ეს ჩვენი ისტორიის ცოცხალი ძეგლებია და ისევ მეორე ბატონი მაქსიმე რამიშვილი წერს რომ ცნობილი მკვლევარი მეცნიერი ქაწითელს, თავკვერის, საფერავის, ცოლიკოურის, ოჯალეშის, ალექსანდროულის და სხვათა ჯიშების შექმნაზე იმდენი შრომაა გაწეული, რამდენიც სვეტი ცხოვლის, გელათის, გრემის, იყალთოს და სხვა ისტორიული ქმნილობების აღშენებლობაზეო. ამიტომ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე და ვისაუბროთ დღესაც და არა მარტო დღეს, როგორც ისიც ფერმერის საათი საუბრობს ამ თემაზე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი დავით მაღრაძე. იგი გახლავთ ქართული ვაზის ჯიშების მკვლევარი, ამპელიოგრაფი, ხო? ბატონი დავით და აგრარული მეცნიერებათა აკადემიური დოქტორი, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ღვინის ეროვნული სააგენტოს მევენახეობის სამმართველოს უფროსი. იმედია დაინტერესდებით თემით, იმიტომ რომ ეს ისეთი თემაა, რომელიც სულ უნდა ვახსოვდეს, ვიყვარდეს და ეს რაც მთავარი, ეს უნდა შევინარჩუნოთ ყველგან საქართველოს ყველა კუთხეში. დაგვირეკეთ 240 91 92 240 92 92 და თუ გექნებათ სურვილი, საიდან რეკავთ გითხარით, ისიც გითხარით, რა ჯიშის ვენახი გაქვთ სახში, ვინმეს თუ აქვს ძველი ჯიშები, თუ იცით რომ შემორჩენილი აქვს ვიღაცას მამა პაპის დროინდელი ოდითგანვე აბორიგენული ჯიში ვაზის და როგორი ღვინო იცის, ბარემ ესეც გითხარით. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და ყველა კუთხეს თავისი ისა მარტო კუთხეს კი არა, თითო შეიძლება თქვა რომ რაღაც განსაკუთრებული ვაზი აქვს და განსაკუთრებული ღვინო აქვს. აი დღეს როგორია საერთოდ გეოგრაფია ამ ვაზის გავრცელების საქართველოში და რა გვაქვს ძველიდან დარჩენილი ჯერ კიდევ. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის, მადლობას მოგახსენებთ ამ თემის წამოწევისათვის, იმიტომ რომ ქართული ვაზი და ქართული ღვინო თითოეული ადამიანის სულში ზის, როგორც თქვენ ბრძანეთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ამ თემაზე როგორც საუბარი, ასევე ინფორმაციის გადაცემა ყველასათვის, ვინც დაინტერესებულია, მასთვის ვინც მისდევს ამ მიმართულებას, რასაც მეღვინეობა მევენახეობა ქვია, მასთვის ვინც მომხმარებელია ღვინის და საბედნიეროდ საქართველოში ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ტრადიციული მიმართულებაა ჩვენი ღვინის მოხმარების. რაც შეეხება ვაზის ქართულ ჯიშებს, როგორც თქვენ ბრძანეთ, 525 ჯიში, ის ავტორია საქართველოს, ეს დასახელება რაოდენობა მოდის ცნობილი ადამიანებისაგან 1960 წელს გამოცემული ქართული ამპელოგრაფიისაგან, რომლის ავტორები გახლავთ კეცხოველი, რამიშვილი და ტაბიძე და რომელიც ასე ვთქვათ ასახელებს თვითონ ამ სიასაც რომ გავყვეთ ჩვენ საქართველოს ყველა კუთხეს გააჩნია გარკვეული რაოდენობის ჯიშები, რომელიც ამ რეგიონებში კუთხეებში არის წარმოშობილი. საკმაოდ შთამბეჭდავია, მაგალითად კახეთიდან ჩვენ გვაქვს 99 ჯიში, იმერეთიდან 85, ქართლის 68, გურია
59, შემდეგ აფხაზეთი 51, სამეგრელო 50, აჭარიდან 45 ჯიში, რაჭა-ლეჩხუმი 37, ცალკე რაჭა 21 და ლეჩხუმიდან 6 ჯიში იგივე სიაში. მესხეთიდან 9 გვაქვს, საინგილოდან 5 ჯიში გვაქვს. ანუ ეს უბრალო სტატისტიკა იგივე სიას რო გავყვეს ჩვენ და პასუხი ალბათ თქვენ კითხვაზე, ეს ოაზის ჯიშები, რომლებიც წარმოშობილი არიან ჩვენ ისტორიულ გეოგრაფიულ რეგიონებში, დღესაც მეტნაკლებად ქმნიან ქართულ ღვინოს. ქართული ისინი მოყავთ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 95% საქართველოს ვენახების ეს ერთ-ერთ ბოლო, ასე ვთქვათ, აღწერაზე დაყრდნობით ქართულ ვაზის ჯიშებს უჭირავთ ისევ და ასე ვთქვათ, ქართული მევენახეობა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს აქ უცხოური ჯიშებით, მაინც ძირითადად ქართულ ვაზის ჯიშებზეა დაფუძნებული. იცით რა, თქვენ ჩამოთვალეთ ახლა რამდენიმე რომელ რეგიონში რამდენი სახეობაა. აი, იგივე დავუშვათ მესხეთში შემორჩენილი რა გვაქვს. კახეთში რა დაგვრჩა ენდემური სახეობიდან. საინგილოშიც იცით რა სახეობები იყო. დღეს მე ამას რატო გეუბნებით, იცით, იმიტომ რომ საინგილოში სხვა პრობლემებია. არა მარტო იმიტომ, რომ იქ ვენახის გავრცელების და ღვინის გაკეთების პრობლემაც იქნება. მაგრამ მესხეთში რა შემოგვრჩა ეს უნიკალური ჯიშებია და როგორი ჯიშებია განვითარებული. მერე დაუბრუნდეთ ცხლებს. კი ბატონო, ესე იგი თითოეული ეს ჩვენ ლაპარაკობთ ამჯერად ვაზის ჯიშებზე. ვაზის ჯიშები ზოგადად რა თქმა უნდა, ახლა ვაზის ჯიშები საქართველოს გენოფონდი ისე განვითარდა, ვინაიდან ქართველი ადამიანისათვის ღვინო იყო მთავარი, ჩვენი ჯიშების უმეტესობა საღვინე მიმართულების ჯიშებია. თუმცა რა თქმა უნდა, მათ შორის არის სასოფლო მიმართულების ჯიშები, რომელიც შედარებით მცირე არის. რაც შეეხება მესხეთი და რაც შეეხება საინგილო, ძველი მევენახეობის კუთხეებია ესენი. მესხეთში მოგეხსენებათ აი ცნობილი ტერასები, რომელიც საქართველოში ყველაზე მეტად ჩვენ გაგვაჩნია, ზუსტად მესხეთიდან არის. მართალია, ბოლო წლების განმავლობაში იქ მევენახეობა შედარებით შემცირებული იყო, მაგრამ ამჯერად სასიკეთო ძვრები შეინიშნება, რამდენიმე ინიციატივა არის უკვე, რომელიც მე მაქვს ინფორმაცია ამის შესახებ. მესხური მწვანე ჩამოასხეს შესანიშნავი მიაგნეს სადღაც. მესხური მწვანე ჩამოასხეს, არის მესხური შავი, არის სხვადასხვა ჯიშები საბედნიეროდ, რომლებიც ამ კუთხიდან გვაქვს ჩვენ და იმედი დავიტოვებთ, რომ აი ეს ინიციატივები, რომელიც ჯერჯერობით ერთეული სახებით არის, თავის გამო ასე ვთქვათ, თავის პოპულარობა გაიზრდება მიმართულების და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ფართობი და მეტი ტერასი იქნება, ასე ვთქვათ, მევენახეობის ქვეშ დაკავებული, როგორც ეს ისტორიულად იყო ამ მხარეში. მე როგორც ვიცი, დატერასების ზონების აღდგენა დაიწყო და ახალი ტერასების გაკეთება სამეცნიერო ცენტრში. ჩვენ ამაზე გქონდა ქალბატონი იყო ჩვენი სტუმარი. მე ქალბატონი მედია და ვისაუბრეთ ამაზე და ალბათ ვისაუბრეთ მომავალშიც. აი ეს დიდი ჯიშები ბატონ დავით, მე ვნახე გელათის მგონი ეკლესიის სამონასტრო კომპლექსის შესასვლელს აქვს ვაზის კარი. სად გაქრა ეს ჯიშები, რომელიც უზარმაზარ ვარჯი ქონდა ეთყობა და ძალიან ლამაზი გამძლე კარი ქონდა. სად გაქრა ეს ჯიშები? არის კიდე სადმე შემორჩენილი? ერთ-ერთი ასეთი ვაზის ჯიში, ასეთი ვაზის კარები, კარი როგორც ვიცი, ასევე ხელოვნების მუზეუმში არის თბილისში დაცული. 19 საუკუნის შუა ხანებამდე საქართველოში და ევროპაში არ იყო, ასე ვთქვათ, გავრცელებული ის დაავადებები, რომლებაც ჭრაკიდანაც არის, რომელთა შემდეგ ფილოქსერა მავნებელი, რომელმაც გამოიწვია, ასე ვთქვათ, დიამეტრული ცვლილება მევენახეობის. ეს ვაზის ჯიშები ადრე ყოველგვარი მავნებლის გარეშე, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით ის ველური ვაზები, რომლებიც ტყეში იზრდებოდნენ, დიდ ზომებს აღწევდნენ. ცნობილი მოგზაურები, რომლებიც მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ეწვიან საქართველოს, მაგალითად ფრანსუა გამბა ლაპარაკობს გურიის ტყეში დიდი ხევაზების არსებობის შესახებ. შემდეგ როგორც ეტყობა ამ ჭრაკის და ნაცრის გავრცელებამ ფილოქსერამ, შეამცირა, ასე ვთქვათ, პოპულაციები ველური ვაზის
და შედარებით ასე ვთქვათ გიგანტური ვაზები საქართველოში დღეს აღარ ხდება, თუმცა ერთი არსებობს, ასე ვთქვათ, თელავის რაიონის სოფელ წინანდალში ნიკოლაიშვილების ოჯახში არის ერთ-ერთი დიდი ვაზი, რომელიც დამბეჭდავია თავისი ზომით. საინტერესოა, არაჩვეულებრივი სანახავი იქნება აუცილებლად. ძალიან ისეთი სცენარი არის, რომელიც არავის, ასე ვთქვათ, გულგრილად არ დატოვებს ეს მევენახეობის გულშემატკივარი იქნება თუ არ იქნება, მაგრამ სამწუხაროდ აღარ საქართველოს ტყეებში. თუმცა იყო ასეთი ძალიან საინტერესო მეცნიერი აზირა მათიაშვილი, რომელსაც ჰქონდა ერთი პატარა ბროშურა 70-იან წლებში გამოცემული გიგანტური საქართველოს გიგანტური ვაზების შესახებ, იქ რამდენიმე არის მას აქვს აღწერილი აგრონომი გახსათ ის პიროვნება, მევენახეობის ინსტიტუტის თანამშრომელი იყო და გამოკვლეული ჰქონდა ეს და ეს პატარა ბროშურაც არსებობს, სადაც ის ლაპარაკობს ასეთ დიდი ზომის ვაზის ჯიშებზე, რომლებიც საქართველოში შედარებით შემცირებულია და აღარ აგვაქვს, რა ვიცი, ამჯერად. რადიოს მერეს მინდა ვთხოვო, ვინც დადის ტყეში და დღეს ტყეში შეშისთვის დადის ძალიან ბევრი, ხომ არ უნახავს ვინმე სადმე ხომ არ შეგიმჩნევიათ ჩვენი ხილი და ვაზი გამოტანილია ტყიდან საერთოდ ეს გლეხური ტექნოლოგიით არის შემორჩენილი და იმიტომ ამბობს რამიშვილო იმდენივე შრომა რამდენიმე თაობის ჩადებული ამაზე მარტო ერთის კი არა მსმენელია ბატონ დავით მოусმინეთ შეიძლება გისმენთ ალო დიახ მოგესალმებით გამარჯობა ბარბარა აშემეცო მარტამირეკა დღესკენთვის გილოცავთ ბარბარა დიდი მადლობა დიდი მადლობა გაგაძლიეროთ ყველა სულოცავთ თქვენ ბეთავრობით თელს რადიოსა და თელს საქართველოს და ეხლა რა შეეხება კითხვას აი ველური იმიდან ახსენეთ თქვენ ყურძენთან დაკავშირებით და აი აფხაზეთში ერთ-ერთი ტყიდან საერთოდ მას ეს ველური იმას ეძახიან აი თქვენ სტუმარს მინდა რომ ასეთი კითხვა მივცე ნუ ველურ იმას ეძახიან სუფრის ყურძენს და ჯერჯერობის ეს გამოსტაზე მაგს და მე რა თქმა უნდა ამის ჯიში მაინტერესებს ეს ყიდან გამოიტანეთ? ყიდან წამოიღე? ყიდან ყიდან ეს ინახება მთელი ზამთარი და სულ თაფსავით ქარვასავით არის და კარგი ყურძენია და წვრილი არის და გზელი აი დანსკი პალეც რომ ეძახიან ის არის ოღონდ წვრილია და ეს ველური იმის ეძახიან ხალხურად ძალიან საინტერესოა. აი კიდევ არსებობს რაღაც შემორჩენილია ტყეებში. და აი კიდევ მაინტერესებს ალადასტურთან დაკავშირებით ეს რომელი კუთხის ჯიშია ეს ჩვენი აფხაზურია, მეგრულია თუ რომელი არის ამაზე გასცეთ პასუხი მადლობა. ხო, ალადასტურთან დაკავშირებით. ნუ ალადასტური მიჩნეული არის რომ ეს არის გურია ქვემო იმერეთის ჯიში, დღესდღეობით ამ რეგიონშიც მოხავს და საქართველოს ერთ-ერთ სტანდარტული ესე ეწოდებული სტანდარტული ჯიშად ითვლება, ანუ გავრცელებული ჯიშად ბაღდათის რაიონშიც საკმაოდ დიდი ნარგავებები ამ ჯიშის. რაც შეეხება მეორეს ძალიან საინტერესო არის ისტორიულად ასე იყო რომ ველური ვაზის მოშინაურება ტყიდან ხდებოდა, შემდეგ გარკვეული ძნელბედობის ჟამს ხდებოდა ასე ვთქვათ კულტურის გაველურება, შემდეგ ისევ უკან გადმოტანა, ამაზე ძალიან კარგად ლაპარაკობს ნიკო კეცხოველი, ზემოთ ნახსენები საქართველოს ამპელოგრაფიაში. რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევას, საინტერესოა როგორც მინიმუმ, რაც წარმოადგენს საინტერესო არის ადგილზე ინახოს და შემდეგ ასე ვთქვათ, მე შეიძლება ამის შეფასება თუ როგორი ბატონი გვირეკავს გალიდან, ჩვენი მუდმივი მსმენელია, დიდი მადლობა რომ ის გვისმენს და აქტიურად გვერდება ხოლმე ეთერში თან ისეთი იცით ცდილობს რომ ეს კავშირი არ გაწყვიტოს იცით და დიდი მადლობა მას ამისთვის. ეს საინტერესოა, გაგვიჭირდება ალბათ ნახოთ რომ კარგი იქნება თუ კი როგორმე სამეცნიერო ცენტრს მოაწვდის ამას და შემოდგომაზე ან როდესაც უკვე ნაყოფებია შეიძლება ნახვა ადგილზე ჩასვლა შეიძლება შეიძლება იმედია რომ ყურძენითა და ფოთლით და ასე შემდეგ სხვა მაჩვენებლები შეიძლება ინახოს ადგილზე და შეფასდეს რას წარმოადგენს რამდენად არის საინტერესო რაც თავარია თვითონ პიროვნება რომელსაც ესა თუ ის ჯიში აქვს ერთ-ერთი კრიტერიუმი ესე შეიძლება იყოს რომ მას მოსწონს ასე ვთქვათ სმენელია ბატონ დავით მოусმინოთ გისმენთ მოგესალმებით გიმეცავთ ფეონდელ დღეს დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენს ბედნიერო ჯანმრთელად მადლობა მინდა გითხრათ ახალგაზრდობაში მოგზაურობდი ხოლმე
ხშირად მიწევდა მარტო ტყეებში. ქვეყნიდან ქვეყანაში და ასე შემდეგ. სიარული. ბელაქანში მან დაღესტანში გადასასვლელი არის თუ იცით ეგ მიდამოები მან სვეტაფორია შევალთ თუ არა ბელაქანში ხელმარცხნივ გზა მოდის და ადის ტყეში. ანტიახ სულ ამაზე. დიახ. ესე იგი აი ამ ტყეში უკვე თითქმის ნახევარზე რო ავედი, ტრიალებს ეს გზა, აი როგორც წყნეთში მაგალითად თასულის გარშემო ესე და ნელ-ნელა ადის. და ერთ-ერთ ესე იგი მონაკვეთში გადავიხედე და დავინახე სადღაცას მიახლოებით 150 მეტრში ან 200 მეტრში. ხეზე იყო გაცული ვაზი, ეტყობა ვაზი იყო, ვინაიდან ტევნები ება, ეს იყო ივლისის თვე, 28 ივლისს გავედი აქედან. ხო და თითო ესე იგი კუთხალი, როგორც სიტყვია, იყო კაკალი რო, აი კაკალი. აი ამ ხელა. ამას ეძახით თქვენ გიგანტურ ვაზს? არა, მე მგონი რომელსაც ვარჯი აქვს. ჩვენ შეიძლება. კი, როგორია? ჩვენ საუბრობდით ისეთ ვაზზე, რომლიდანაც შეიძლებოდა კარები გაკეთებულიყო. ანუ აქ საუბარია თვითონ სცენარის დიდ ზომაზე. გამშემოწერილობა. წარმოიდგინეთ თქვენ რომ კარები თუნდაც ყველაზე მცირე ზომის საკმაოდ დიდი ასე ვთქვათ მინიმუმ ფიცას საჭიროებს ამაზეა საუბარი, რომელიც ასე ვთქვათ გავრცელებული იყო წინა საუკუნეებში ეს პრაქტიკა, რომ ვაზი, რომელიც ასე ვთქვათ რელიგიური მცენარეა, ქრისტიანულ რელიგიაში ერთ-ერთი ძირითადი სიმბოლოა, ეკლესიის კარებიც კი ვაზისაგან იყო გაკეთებული აქედან გამომდინარე. ამაზე ვლაპარაკობთ, არა ნაყოფის ზომაზე. რაც შეეხება ნაყოფის ზომა, ეს სხვა ის არის, რა თქმა უნდა. შემორჩენილი გვაქვს საინგილოში მე თქვენ კითხვა და მე პასუხს აღარ სავდალო. აი თუ არის შემორჩენილი და რა ჯიშები იყო გავრცელებული ბატონ დავით? საინგილოს ჯიშების შესახებ ზოგადად საინგილოში იყო ძირითადად ის ჯიში, ახლა მე ზუსტად სახელი აღარ მახსოვს, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ ჯიშების გარკვეული რაოდენობა, მაგალითად იგივე რქაწითელი, იგივე საფერავი, რომლებიც ძირითადად წამყვანი ჯიშები იყო, ასევე საინგილოშიც იყო გავრცელებული. თვითონ ველურ ვაზს რაც შეეხება, ეს ველური ვაზი, რაც ბატონმა ბრძანა, მცენარე სავსებით შეიძლება იყოს დღესაც საქართველოს ტყეებში საბედნიეროდ არსებობენ, უბრალოდ იგივე ზომებზე, რაც ჩვენ თავიდან დავიწყეთ. კარგად არის დაცული ტყეები, შერეული საქართველოს ტყეები არაჩვეულებრივად არის. კი, არის დღესდღეობით, უბრალოდ ისეთ ზომებს აღარ აქვს, იმიტომ რომ მე მომიწია ბოლო წლების განმავლობაში ამ მცენარეზე მუშაობა ველურ ვაზზე და საბედნიეროდ შემიძლია ვთქვა, რომ კიდევ არსებობს, უბრალოდ ისეთი ზომების არ შემხვედრია, რომლიდან შეიძლებოდა კარების მასალა გამოსულიყო. ეს აღარ არის. თუ სადმე არის საინტერესო. ძალიან საინტერესო თუ იმეს უნახავს, მოგვაწოდეთ ინფორმაცია, რომელსაც აი დიდ საქმეს გააკეთებთ, მამული შვილურ საქმეს, აღმოაჩენთ ამას და შევინახავთ ამას ყველაფერს. საერთოდ ტყეში უნდა გადარჩენილიყო, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით სტუდიაში შემოსვლამდე, რაც არ უნდა მოეჭრა ქართულს ტრადიცია ქონდა ტყის ხელს არ კიდევდა, იმიტომ რომ ეს იყო გენოფონდი. მარტო მაგიტომ არა, ალბათ კიდეც იმიტომ რომ იქ ვინ ცხოვრობს იმათაც ხო საჭმე მე ესეც გამიგია, რომ ის პანტა რომ მოვჭრა ზომაზე მეტი ტოც კოვზისთვის კი მოვჭრი, მაგრამ მთლიანად არ მოჭრის, იმიტომ რომ დაცვა სჭირდება საჭმელად. კი, ეს ტრადიცია იყო, სხვათა შორის ვავილოვი, ნიკოლაი ვავილოვი, რომელიც ცნობილი მეცნიერი იყო, ის კავკასიის ტყეებს, ბაღებს ადარებს და როდესაც განსაკუთრებით გაზაფხულზე ყვავილობა არის, თქვენ ძალიან დიდი რაოდენობა არის საქართველოს ტყეებში, ასე ვთქვათ, ხეხილი, ველური ნათესავები, წინაპრები, რომლებიც ტყესაც ალამაზებენ და პრაქტიკული მიზნების გამომდინარე ეს პრაქტიკა არსებობდა, რომ ტყის მოჭრის დროს ხეხილოვან მცენარეებს ტოვებდნენ, რომ იქიდან შემდეგ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ხილი და ასე შემდეგ სარგებელი მიეღოთ, ვიდრე მხოლოდ საწვავი შეშლის ან ხილს. ფუძეთ ტოვებდნენ, ფუძეთ იცოდნენ. იმიტომ რომ აქედან გამომდინარე, რომ ზუსტად ის, რომ კავკასია მიჩნეული არის არა მარტო ვაზის დომესტიკაციის, არამედ მთელი რიგი ხეხილოვანი კულტურების
დომესტიკაციის ადგილად, სადაც ბევრი კულტურამ დაიწყო თავისი შემოტანა აგრონომიაში და ჩადგა კაცობრიობის სამსახურში. ამით არის ჩვენი კუთხე განსაკუთრებული და ამით არის ზუსტად ხაზგასმული ის ხანგრძლივი თქვენ ბრძანეთ დიდი დრო დაჭირდებოდა. რა თქმა უნდა, ეს ისტორია საუკუნეების სიღრმეში მიდის, მინიმუმ რამდენიმე 8,000 წლის ისტორია აქვს, როგორც დღევანდელი არქეოლოგია საუბრობს, 8,000 წლის განმავლობაში საიდან შედგა ზუსტად ეს ქართული გენოფონდის, მე სიტყვა გენოფონდს ხმარობ ზუსტად ამ გენური ჯიშური მრავალფეროვნების აღსანიშნავად, მინიმუმ 8,000 წლიანი ისტორია სელექციისა არის ამ ჩვენი დღევანდელი ჯიშების უკან. ადამიანები სხვადასხვა ისტორიის ეტაპზე ასე ვთქვათ, ახდენდნენ ასე ვთქვათ, ახლის შერჩევას, ახლის გამოყვანას, ძველის დაწუნებას და ყოველთვის ასე ვთქვათ, მეურნე უკეთესი ჯიშების შერჩევით ქმნის იმ გენოფონდს, რომელიც დღეს ჩვენ გვიჭირავს ხელში და რომელიც ასე ვთქვათ, როგორც თავში ვახსენე, ქმნის ქართული მევენახე. ანუ ის არ არის მარტო წარსული, ეს არის ჩვენი დღევანდელობა და ჩვენი მომავალიც, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ქართული ჯიშები, რომელიც არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც ძალიან ცნობილები არიან, ჩანაცვლდება სხვა ჯიშებით, ნაკლებად მოსალოდნელი. იყო ერთი პერიოდი, მე მახსოვს, ევროპული ჯიშები შემოიტანეს, სხვათა შორის, რომ აი რადგან წითელ ღვინოზე და მოთხოვნა, მაგრამ ჩვენი ისეთი ხარისხის აფერავები გვაქვს, ისეთი ჯიშები გვაქვს, მე ვიღაც მიხვდა, რომ ეს ჯობია ევროპულს ნამდვილად. მეორე ერთი ეს ჩვენი ქვეყნის ბინადარია, იცით, ბინადარია და აქედან დაიწყო არსებობა და იცით, აი დღეს, როდესაც მოთხოვნა ამ ბინადრებს აქვთ იმის უნარი, ბატონ დავით, რა სახეობები გვაქვს შემორჩენილი ისეთი და აქ თუ არა საბაზრო მოთხოვნებს გაუძლოს. ამ საბაზროს დიდ მას მე მახსოვს მთელი პლანტაციები იყო, უკაცრავად ვენახები იყო გაწითელის და ასეთი დიდი ტექნიკური, ასე ვთქვათ, მოთხოვნების დასაკმაყოფილებელი, მაგრამ დღეს მსოფლიოს მოთხოვნები შეიცვალა მე მგონი უფრო და აგვაი რა პოტენციალი გვაქვს იმის მაგალითად რომ კი ბატონო გეთანხმები თავიდან დავიწყოთ თქვენ ახსენეთ უცხოური ჯიშების შემოტანა პერიოდი ეს პერიოდი 19 საუკუნის შუახანებიდან იწყება საქართველოში ევროპული ვაზის ჯიშების შემოტანა როგორც აი ფრანგული კაბერნე მელო და ასე შემდეგ პინოები ისინი საქართველოში იწყება რა გვაქვს დღეს დარჩენილი აქედან და ჩვენ არ უნდა კი ბატონო მაგალითად ჩვენ გვაქვს კაბერნე სოვინიონი რომელიც ერთ-ერთი ლიდერი ჯიშია საქართველოს სტანდარტულ სორტიმენტში რამდენიმე ასეთი ჯიში გვაქვს ჩვენ კაბერნე სოვინიონი მერლო მალბეკი პინო თეთრი პინო შავი და ალიგოტე ეს ჯიშები უკვე მე-19 საუკუნისდან საქართველოში არსებობს ჩვენ ადგილ წარმოშობა ანუ პრემიუმ კლასის ღვინოც კი გვაქვს თელიანი რომელიც კაბერნე სოვინიონის არის ესა კაბერნე სოვინიონი გამოდის როგორც ჯიშური სახით ასხავენ ეს მარნები არის ასევე სხვადასხვა ღვინოების სხვა რამდენიმე ღვინის შემადგენლობაში მაგრამ ჩვენ ლაპარაკობთ უბრალოდ პროცენტულ თანაფარდობაზე რომ თუ ავიღებთ საქართველოს ქართული ჯიშების წილი მოდის როგორც თქვით ვენახების ფართობიდან 95% დანარჩენი ჯიშები უკავია ზუსტად ამ ფრანგულ ჯიშებს საერთოდ წოდებულ საერთაშორისო ჯიშებს რომელსაც თავისი მსოფლიო ავტორიტეტი გააჩნია მეორე ნაწილს რა შეეხება შეუძლია თუ არა ქართულ ჯიშებს იმ საბაზრო გამოწვევებს გაყვეს თუ არა აქამდე ჩვენი ისტორია არა მარტო საბაზროს კლიმატის ცვლილებებსაც რამდენად მდგრადები არიან ბატონო დღეს თუ გადავხედავთ საქართველოს ღვინის ასე ვთქვათ ექსპორტს მის პოპულარიზაცია მსოფლიო მასშტაბით მსოფლიო ღვინის ბაზარზე და ჩვენ დავწუნდებით რომ მას გააჩნია აღმავლობა და ესე მთლიანად ჩვენი ასე ვთქვათ საქართველოს ამ სოფლიო ბაზარზე ძირითადი რითაც ვარ წარმოდგენი არის ქართული ღვინოები. ქართული ვაზის ჯიშებისაგან წარმოდგენილი ღვინოები ასეა ეს ბოლო ამ წლების განმავლობაში პარალელურად იმ საერთო ჯიშებისა და პარალელურად წლების განმავლობაში ეს ადასტურებენ ქართული ჯიშები რომ მათ შეუძლიათ
არა ნაკლები პოპულარობა, ანუ გქონდეთ როგორც სხვა ჯიშებს. ანუ კონკურენტულარიანები არიან. გახლავენ რაც დრო გავა, მე რატომაც ასე მგონი უფრო მეტად დაფასდება ეს განსაკუთრებით მიკროზონის ღვინოები. კი ბატონო, ანუ იგივე შემიძლია თქვა მე რომ რქაწითელი არა მარტო ქართული ჯიში, ეს სხვა ქვეყნებიც მოყვა, სხვა ქვეყნებში საკმაოდ გავრცელებული ჯიში, ასევე საფერავი, ეს ერთ-ერთი საერთაშორისო ჯიში შეიძლება იყოს. კიდევ ერთ მსმენელი გვეოდებ ბატონ დავით, დიდი ხანი გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობა. თქვენთან უკაცრავად ბატონო, მე აფხაზეთიდან გახლავართ. დიახ. და იქ გავიზარდე, იქ რავი 30 წელი იქ მიცხოვრია და ახლა გავიგე რომ თურმე ძირძველი აფხაზური ჯიშები არსებობს, რომლებსაც აი სახელებიც აფხაზური აქვთ. უმეტესად აი კატალოგში რომ შეხვალთ აზე იწყება ყველა. კი. ხო და ჩემთვის ეს მოულოდნელი იყო, მაღაზიაც ასე იწყებდა, ამ მაღაზიით იწყებდა, მაღაზია. იქ რაც მახსოვს სულ ადესა, ანუ იზაბელა იყო მომრავლებული და თურმე აფხაზური ძირძველი ჯიშებიც არსებობს და თუ გვეტყვით ამაზე რამეს, თუ აქვთ რამე ღირებულება, თუ რა ვიცი, აი თუ შეგიძლიათ რამე თქვათ ამ ჯიშებს. კი ბატონო. მე როგორც ვიცი, ასეთი დიდი სტაცდელი სადგური იყო გუდაუთაში. კი, გუდაუთაში იყო. კოლექცია, უფრო სწორად, კოლექცია მინდვრის. ერთ-ერთი ცნობილი ჯიში არის ამლახუ, რომელიც შავყურძნიანი ჯიშია და ცნობილი აფხაზური ჯიშია. კარგი ღვინო იცის. ძალიან კარგი ღვინო იცის. თეთრყურძნიანი ავასი რხვა. თქვენ იგივე, ასე ვთქვათ, საქართველოს ამპელოგრაფიაში ეს ორივე ჯიში გახლავთ დახასიათებული. არის კიდევ იგივე მაქსიმე მიშვილი ახსენა ქალბატონმა ბარბარემ, მას აქვს წიგნი 1958 წელს გამოცემული, სადაც აფხაზური ჯიშების საკმაოდ დიდი რაოდენობა არის დახასიათებული. კვარაცხელია გახდათ ასეთი ბატონო მე-20 საუკუნის დასაწყისში ტარას კვარაცხელია, რომელსაც სპეციალური მონოგრაფია რუსულ ენაზე აქვს მიძღვნილი აფხაზური ვაზის ჯიშების შესახებ. აფხაზური ვაზის ჯიშებზე ბოლოს მუშაობდა აცგანსვენებული ნუგზარ ცერცვაძე, რომელმაც თავისი ნაშრომი მიუძღვნა ძირითადად ის აფხაზური ჯიშებზე მუშაობდა, მათ აღწერაზე, კლასიფიკაციაზე. დღევანდლობიდან შემიძლია დაგესახსენოთ ბატონი ვაჟა გოცირიძე, რომელიც თვითონ აფხაზეთის მკვიდრია, აფხაზეთში დაბადებულია და დიდი გულშემატკივარია აფხაზური ვაზის ჯიშების. ანუ აფხაზური ვაზის ჯიშები, მე როგორც თქვი, ისევე როგორც საქართველოს სხვა რეგიონები, საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილი აქვს შეტანილი ქართული ვაზის გენოფონდის შექმნაში. ეს ქართული ტერიტორიაა და რა თქმა უნდა იქ თავისი ეყოლებოდა. მეორე საკითხი, რაც თქვენ კითხვაში იყო, თქვენ არ შეხვედრიათ, არ გაიგონიათ, ამას სხვა მეორეა, მეორე ის არის 525 ჯიში, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ საქართველოში, დღესაც არ გვაქვს საქართველოში, აღარ მოხდა. დღეს აღარ არის წარმოდგენილი. არც მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში აღარ არის ეს. რაც იყო. კი, ინდუსტრიალიზაცია მის გამოიწვია მთელ მსოფლიოს მასშტაბით ვაპარაკობ ჩვენ, რომ დარჩა წამყვანი ჯიშები და დანარჩენი ჯიშები ძირითადად არის საკოლექციო ნარგაობებში დაცული. საკოლექციო ნარგაობები ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ეს. ძალიან თქვენ მიერ ნახსენები კლიმატური ცვლილება, არა მარტო კლიმატური ცვლილება, ასევე მარკეტინგული გამოწვევები, ასევე ესა თუ ის დაავადებები და მავნებლების წინააღმდეგ ბრძოლის, ასე ვთქვათ, ბრძოლაში ამ გენოფონდის გამოყენებას გააჩნია უდიდესი მნიშვნელობა. სოფლიოში თუ რამე ღირებულია დღეს და რასაც მნიშვნელოვნად ყურადღება ექცევა, ეს ორი დიდი მიმართულება, ერთი კლიმატის გლობალური ცვლილება და ბიომრავალფეროვნების დაცვა, რომლებიც ეს ორივე ერთმანეთთან არის დაკავშირებული და ამიტომ თვლით, რომ ესეთი ჯიშები დაცული უნდა იყოს და მომავალ თაობისთვის შენახული. მსმენელია ბატონ დავით, გისმენთ? მოგესალმებით, ჩვენ ბარბარა და თქვენ სტუმარსა დიდი პატივი და ყველა თქვენ მსმენელს გილოცავთ დღევანდელ. დიდი მადლობა. როგორი კარგი თემა გაქვთ ახლა ქართული ღვინო, ქართული ვაზი ხო ეს მართლა ჩვენი შეამაყია და რა უნდა გითხოთ, იცით? აი არის რაჭაში სოფელი ხვანჭკარა.
და აი აქ მოდის რაღაც სხვანაირი თავისებური არაჩვეულებრივი ღვინო აქვს მარტო ერთ სოფერშია და თუ გამოკვლეული ან თუ შეიძლება მაგალითად ხაწითელი რო დარგო იმ ხვანჭკარა გამოვა თუ ხვანჭკარის იგი რო გადაიტანო კახეთში თუ ხვანჭკარა გამოვა ხაწითელი გამოვა ხო შეიძლება რაღაც თუ იცით მაგ ხვანჭკარის შესახებ კი ბატონო გითხრა და რა მარტო ხვანჭკარა ეს ლეჩხუმური ჯიშები უსახელოური ალექსანდროული გუჯარეთული არაჩვეულებრივი ეს იმ ადგილებშია კარგი მანავის მწვანე იგივე ხაწითელი რომ აიტანოთ იქ ხო გადაკეთდება ალექსანდროულად ხვანჭკარაზე შეგვიძლია მე შემიძლია ვთქვათ რომ ხვანჭკარა ღვინო ხვანჭკარა იგივე თქვენ ასე ვთქვათ სოფელი ხვანჭკარა და მისი მიმდებარე ტერიტორიები არის ზუსტად ერთ-ერთი ცნობილი ქართული ღვინის სამშობლო, რომელიც მზადდება ალექსანდროულის და მუჯურეთულისაგან და ქართული ღვინის, ასე ვთქვათ, ასორტიმენტში, კი, მე-19 საუკუნიდან მოდის ყიფიანი ღვინის სახელწოდებით, შემდეგ მე-20 საუკუნეში ეს სახელი ჩაანაცვლა ხვანჭკარის სახელით. ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ცნობადი ღვინოა საქართველოს ასორტიმენტ შორის და იქმნება მხოლოდ იმ რეგიონში, ზუსტად იმ ხვანჭკარის მოკროზონა, თქვენ ქალბატონო ბარბარას აბზანებთ, ზუსტად ეს არის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პრემიულ კლასის ღვინოები საქართველოში, ჩვენ გვაქვს ასეთი ეგრეთ წოდებული ადგილწარმოშობის დასახელების 18 რეგიონი რეგისტრირებული, ერთ-ერთია მათ შორის ხვანჭკარა, რომელიც, ასე ვთქვათ, ძალიან ცნობილია, როგორც თავშივე ვთქვით. სხვა არის კახეთის რეგიონში კინძმარაული, ახაშენი, წინანდალი და ასე შემდეგ. საბედნიერო ეს განპირობებულია იქ უნდა მოდიოდეს. დიახ, ვაზის ჯიში, რომელიც გარკვეულ გეოგრაფიულ რეგიონში ამჟღავნებს განსაკუთრებულ თვისებებს იმაზე მაღალს, ვიდრე ეს ჯიში სხვა ზოგადად ადგილებში. აქედან გამომდინარე, რა თავისებურებას რა ქმნის მაგალითად, ესე იგი ეს ჯიშები გაშენებულა მაგალითად მე ვიცი კინძმარაულს, იმიტომ აქვს გემო რომ ის იმ დურუჯს ჩამოაქვს ის ნატანი და ის არის არაჩვეულებრივი შლამი იმისთვის. აი რა ქმნის თავისებურებას რა უქმნის ეს მიწა, კლიმატი, მზე თუ აი რა ძირითადი სამი კომპონენტი, რაც თქვენ ძანეთ, ნიადაგი, კლიმატი და ვაზის ჯიში. ეს სამია და გარკვეულად ამას უკავშირდება ადამიანური, ასე ვთქვათ, ფაქტორიც, რომლებიც წლების განმავლობაში ამ ღვინოს აწარმოებენ და ისინი, ასე ვთქვათ, მაღალ ხარისხზე არის შედარებით აყვანილი, ვიდრე გვაქვს ორი კატეგორია ღვინოების, მაშინ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჯიშური ღვინოები, მაგალითად საფერავი, რქაწითელი, რომელიც ასეთი სახელით იხება და მეორე ღვინოები, რომლებიც უკავშირდება ადგილებს, ადგილებიდან იგივე კინძმარაული, იგივე მანავი, თქვენ ბრძანეთ მანავი, რომელიც კახური მწვანეა და ცოტა რაოდენობით რქაწითელი, მაგრამ იქ უკვე წამყვანია ის ადგილმდებარეობა, იგივე უცხოეთიდან კიანტი რომ ავიღოთ, იტალიიდან გარიოხა რო ავიღოთ, რიოხა ესპანეთიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იცით რა, აი თუ დავუშვათ იგივე რქაწითელი, თქვენ თქვით რომ გავრცელებულია ყველგან და მე ვიცი ფრანგი სპეციალისტების დასკვნა, რამდენიმე წლის წინ მქონდა რომ გაუფრთხილით ამ ჯიშს, ამისგან ყველაფერი გამოვაო, თქვა, არა მარტო ქვევრის ღვინო, ყველანაირი ევროპულადაც რომ დააყენოთ, ყველანაირი ღვინო გამოვა და ყველგან კარგი იქნება. აი გავრცელების არეალი ფართია, ეგეც იგივე იალტისკენაც კი წაიღეს რუსებმა თავის დროზე, მახსოვს და ჩინელებიც ცდილობენ რომ რქაწითელი ზუსტად ისევე მოიყვანონ, თუმცა ეს რაღაც დათბუნების ზამთარში რომ შეინახონ რაღაც სპეციალური მთელი პლანტაცია ვენახები გააშენეს ჩინელებმა და ქვევრის ღვინის წარმოების სამეცნიერო ცენტრის დახმარებით ცდილობენ რომ ქვევრის ღვინო გააკეთონ. იცით რა, აი ეს რა არის, ეს დაიკარგება ჯიში, მე თუ ეს არ არის ადგილწარმოშობის ღვინო, თუ მის გავრცელების არეალი ძალიან დიდია.
აქვს მაგალითად მე ვიცი რომ იგივე კახეთში და აღმოსავლეთ საქართველოში ქაწითელი ქიზიყისკენ სხვა, ხირსისკენ სხვა, თავწყაროსკენ სხვა არის, გურჯაანიში სხვა არის, თელავში სხვანაირი გემო აქვს. სხვანაირი ღვინო ამოდის. კი ბატონო, ზუსტად ეს არის საფუძველი. ხო, ჯიში, როგორც ვთქვით, ორი ტიპის კატეგორიის ღვინო გვაქვს. პირველი გვაქვს, ასე ვთქვათ, ჯიშური ღვინო, რომლის, ასე ვთქვათ, საუკეთესო ვარიანტი ადგილწარმოშობის ღვინო, ანუ უფრო მაღალი კლასია. ჯიში შეიძლება დაუშვათ ტერიტორიის გარკვეულ ფართობზე იყოს, ადგილწარმოშობა ყოველთვის ნაკლები იქნება. ანუ ჯიში უფრო ფართოდ ვრცელდება, მაგრამ არის რაღაც ადგილები, სადაც ის განსაკუთრებული ტიპისა და მახასიათებლების ღვინოს ქმნის. ეს თითოეული ადგილწარმოშობის საზღვრები მკაცრად არის განსაზღვრული. თქვენ თუ დარეგისტრირებული არის საქართველოს შემთხვევაში საკპატენტში, 18 ადგილწარმოშობის ზონას თქვენ თუ ნახავთ, ყველას აქვს მითითება რუკის, რომელიც მიუთითებს იმ საზღვრებს. კაცრად დაცული ზონა. იმის იქეთ ჯიში შეიძლება ვრცელდებოდეს, მაგრამ იმ ხარისხის და ღვინოს ვეღარ იძლეოდეს. აქედან გამომდინარე, რომ იგივე არ ქაწითელის გავრცელება, რომელიც ერთ-ერთი გავრცელებული ჯიში არის, მაგალითად მე ვიცი, მახსოვს 1990 წლის სოფლიო აღწერაში ათეულშიც კი შედიოდა ქაწითელის ერთად გავრცელებული იყო, მხოლოდ ასე ვთქვათ, რამდენიმე ადგილზე არსებობს მისი ადგილწარმოშობის ზონა, რომელია ეს? მაგალითად ერთი ყველაზე ცნობილია წინანდალი, რომელიც ასე ვთქვათ 19 საუკუნიდან გვაქვს. ანუ ეს არის ჯიშის გავრცელება უფრო დიდი გეოგრაფია ჯიშური ღვინოსათვის, გარკვეული ადგილი, რომელიც იძლევა ღვინოს, ეს არის ადგილწარმოშობის ეგრეთ წოდებული პრემიუმ კლასის ღვინო. სახელიც თვითონ ამბობს, ჩვენ პრემიუმს ნაკლებად ხმარობთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრემიუმ ანუ განსაკუთრებული იმისა, რაც ზოგად გარკვეულ დიდ ფართობზე მოყავთ. იცით რა, აი ყველა მე მიქცევია ეს ყურადღება ამისთვის, რომ აი იგივე თუნდაც ქიზიყში რაც მე ვიცი, ესა რომ იქ ერთ ადგილას ღვინო სხვანაირი იცის. თითქოს ერთ სივრცეშია ვენახე გაშენებული, იცით, აი მეზობელ სხვანაირი ღვინო აქვს, შეიძლება დააღენ ყუნძენსაც სხვანაირი გემო აქვს, იცით, შეფერილობა სხვანაირი აქვს, აწითლებული ლოყა სხვა მხარეს აქვს და ღვინოც ალბათ ამიტომ გამო სხვანაირი. აი ვენახის განაშენიანების დროს ბატონ დავით, რას უნდა მივაქციოთ, როდესაც ყურადღება დაუშვათ, იგივე ურჩევთ თუ არა ადამიანებს, ჩვენს მსვენელებს, რომ ის ენდემური ჯიშები მოიძიონ, რომელიც არის დღეს არის ამის კოლექციები და აი როგორ უნდა გაშენდეს ეს ვენახი, იმიტომ რომ ფიტოსანიტარი დაავადებებისგან დავიცვათ და აღარ დაგვჭირდეს ზედმეტი ის, იმიტომ რომ ევროპაში მოთხოვნა კარგ ღვინოზე უკვე. კი, ნუ კარგ ღვინოზე მოთხოვნა ყოველთვის იყო, ყოველთვის იქნება და მე ვამბობ, იქ სხვა სტანდარტებია უკვე. გეთანხმებით, ესე იგი, რაც შეეხება ჯიშების, ასე ვთქვათ, შერჩევას მე ვენახეობისათვის, ნუ არსებობს ახლა წამყვანი ჯიშები, ეს ყველა მეღვინეობის ქვეყანაშია და საქართველოშიც ასე გვაქვს, მაგალითად საფერავი და რქაწითელი აღმოსავლეთ საქართველოსათვის, დასავლეთსაც სოლიკაური წამყვანი ჯიშებია ჩვენთან. არის შედარებით მცირედ გავრცელებული ჯიშები, მაგალითად ხიხვი, ქისი და ასე შემდეგ. და არის იშვიათი ჯიშებიც, რომელიც ალბათ ამ ბოლო ხანებში მაგალითად ძალიან დიდი ყურადღება მიექცა გარკვეულ იშვიათ ჯიშებს და წამოიწია ისეთმა ჯიშებმა, რომელიც დავუშვათ რამდენიმე წლის წინ არ იყო ჩვენ იმაზე. ეს განპირობებული მაგალითად იგივე კახური მცვივანი შემიძლია ვთქვა, რომელმაც საკმაოდ პოპულარობა მოიხვეჭა. იგივე ხიხვი და ქისის პოპულარობა. არაჩვეულებრივი ღვინოა. კი, ძალიან. დასავლეთ საქართველოში მაგალითად ოჯალეშის პოპულარობა იზრდება, იგივე ჩხავერის პოპულარობა იზრდება და უფრო მეტი ადამიანი, ასე ვთქვათ, ცდილობს მათ გაშენებას. აქ რა თქმა უნდა, პროდუქციის გამრავალფეროვნებაზეა საუბარი, რომ შევთავაზოთ მოხმარებელს განსხვავებული ღვინოები, რისი პოტენციალი საქართველოს საკმაოდ დიდი გაგვაჩნია.
ჩვენს უკან 525 ჯიში არ უნდა დაგვავიწყდეს და ესე იგი მე არ ვიტყვი რომ ახლა შეიძლება 525-ვე დაბრუნდეს, მაგრამ რაც მეტი დაბრუნდება საქართველოში, რაც წარმოებაში ეგრეთ წოდებული, არა? მეტი მრავალფეროვნება იქნება და იგებს მომხმარებელი, რომელსაც შეუძლია ეს ქართული ჯიშები, აი ბატონი რომელმაც ახლა დარეკა აფხაზეთიდან თქვა რომ მას თუ ექნებოდა ამლახოს ღვინო გასინჯული, ავასირხვას ღვინო თუ ექნებოდა გასინჯული, მას ეს აუცილებლად ეხსომებოდა და ჩვენ ვინც ბიომრავალფეროვნების დაცვით ვართ დაკავებული, სურვილი გვაქვს რომ რაც შეიძლება მეტი ჯიში დაბრუნდეს, რა თქმა უნდა მობილური გვირე ყავს რეჟისორი მეუბნება, ბატონო და გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა. საინტერესო გადაცემა გამინდა ერთი შეკითხვა დაგისვათ. თეთრი ალაგასტური სად შეიძლება რომ ვიყიდო ბაზარში გამოტანილი ვერ ვენდობი. კი ბატონო, აი სამეცნიერო ცენტრს რა აქვს, სამეცნიერო კვლევით ცენტრს რა კოლექციიდან და იგივე თეთრი ალაგასტური შეიძლება თუ არა იშოვოს ადამიანმა. ზოგადად თუ წავყვებით ჩვენ უფრო დიდი ალბათობის თეორიით თუ წავალთ, უფრო დიდი ალბათობა რომ იშოვოთ არის გავრცელებული ჯიშები, რქაწითელი, საფერავი და ასე შემდეგ. როდესაც მივდივართ მცირედ და იშვიათად გავრცელებულ ჯიშებში, ან ეგრეთ წოდებულ საკოლექციო ჯიშებში, რომელიც მხოლოდ კოლექციებშია, ამის ასე ყიდვა ზოგადად ძნელია. ამიტომ უგუჯობესია დაუკავშირდეთ თქვენ საკოლექციო ნარგაობებს, რომელსაც აქვთ ასეთი. სად არის ეს მარტო სამ ჯიღაურას თქვენ ახსენეთ ერთი რომ არის ჯიღაურა, რომელიც არის სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ეგიდის ქვეშ, არის კერძო კოლექციები, მაგალითად კომპანია შუმსა, კომპანია კინძმარაულის მარანს აქვს ასეთი კოლექცია, სკრაშია ერთი კოლექცია სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითმა ცენტრმა დაიწყო რეგიონალური კოლექციების გაშენება, რაც ძალიან კარგი ინიციატივა არის, რომ თითოეულ რეგიონში ცდილობენ რომ ის ჯიშები დააბრუნონ, რომლებიც იმ რეგიონიდან არის წარმოშობილი და გურიაში გაშენ და სამეგრელოში გაშენ და ნახემთ ჩვენ გადაღებაზე რომ ვიყავთ ის არაჩვეულებრივი ყურძენი მოდისო პატრონ. კი ბატონო, აქედან გამომდინარე, აი ესეთი იშვიათი ჯიშებისათვის მხოლოდ გზა არის ეს რომ მიმართოთ ასეთ დაწესებულებას, ვისაც საკოლექციო ნარგაობაში აქვს ეს ჯიშები და ესეც მისასალმებელია რომ ადამიანები ამ ბოლო წლების გამოცდილება მაჩვენა იგივე სამეცნიერო ჯიღაურას კოლექციამ, რომ ადამიანები საქართველოში საბედნიეროდ დაინტერესებული არიან ძველი ქართული ჯიშებით, ეძებენ მათ, ცდილობენ დააბრუნონ ისინი თავიანთ მეურნეობებში. შეიძლება ეხლა ყველა ასე ვთქვათ დიდი ინდუსტრია ვერ აეწყოს ამაზე, მაგრამ ცნობადობა იზრდება. ეს ჯიშები, მის დროზე ეს ჯიშები შეკრებილი იყო 30-იან წლებში, მე-20 საუკუნის 30-იან წლებში, 20-იანიდან იწყება, მაგრამ 30-იანში საქართველოს რეგიონებში, რაც დღეს ჩვენ კოლექციებში გვაქვს. და მოხარული ვიქნებითო თუ ის ისე უკან დაბრუნდება რეგიონებში, იმიტომ რომ ჯიში მაშინ ითვლება დაცულად, ან ესა თუ ის სასოფლო სამეურნეო პრაქტიკა, ან თუ მას მისდევენ ისევ მეურნეები. რაც საფერავის და კაწითელის დაცვაზე ჩვენ არ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ის ისეთ ფართობზეა გავრცელებული, რომ მას საშიშროება არ ევუნქრება, მაგრამ სხვები, რომლებიც აღარ მოყავთ ადგილზე და აი ზოგჯერ აღარც კი გაუგონიათ, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ასეთი ჯიშების, ასე ვთქვათ, ყველა შესაძლო ფორმით დაბრუნდეს. თუნდაც ერთ სოფელში ერთ კაცსაც რო ქონდეს, ერთსაც ასე იპოვეს ის ზუსტად მწვანე, მესხური მწვანე. ვიღაცას ქონია, მონახულე თუ კი სადმე გეგულება თვინმე აუცილებლად ან მიაწვდინეთ იქ თქვენს საკოლექციო ნაკვე ყველა რეგიონშია უკვე და კიდევ უფრო გაიზრდება ეს სივრცე. თუ გაქვთ შეინახეთ თუ სათოდ და მიაწოდეთ ამან და არა მარტო ვაზის ბატონო დავით, აკლის ჯიში, ხილის რაც გაქვთ რამე კაკლოვანების იქნება ეს აუცილებლად უნდა შეინახოთ. ჩვენ უბრალოდ დღევანდელი ფორმატი ვასეძღვნებოდათ, რომ გენოფონდის დაცვა, ეს არის ერთ-ერთი აქტუალური საკითხი მთელი ყველა სასოფლო სამეურნეო კულტურის. ეს იქნება მარცვლოვანი კულტურები, მრავალწლოვანი ხეხილოვანი კულტურები თუ ასე შემდეგ, რომელიც ასე ვთქვათ საუკუნეების განმავლობაში ქართველი კაცის შემოქმედებითი შრომის შედეგია და რომელიცაც გააჩნია მომავალი
იმ კუთხით, რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და საჭიროება ქვეყანასაც სჭირდება და არა მარტო ჩვენ ქვეყანას, არამედ მსოფლიოს სჭირდება, რომ იქ თითოეულ ერთ-ერთ იშვიათ ჯიში, რომელსაც ჩვენ დღეს შეიძლება ისეთ ლენს ყურადღებას არ შეიძლება ისეთი ნიშანი იყოს, ისეთი გენი იყოს, რომელიც მომავალში, ასე ვთქვათ, დაჭირდეს ჩვენ სოფლის მეურნეობას და გამოდგეს, ანუ დაბრუნდეს და ასე შემდეგ. ჩვენს მომავალ თაობაში ის როგორც შეგვინახეთ. როგორც ჩვენამდე მოვიდა. აი ბატონი მაქსიმე რამიშვილი ამს რამდენიმე თაობა ისეთივე მნიშვნელობა აქვს როგორც სვეტიცხოვლის გელათის ამშენებლად. შეიძლება ერთ თაობაში აშენდეს გელათი და სვეტიცხოველი, იცით, 10 წელიწადში, მაგრამ აი ამის შენახვას, ამის გაკეთებას რამდენიმე თაობა ჭირდებოდა. ეს უცბად ხომ არ ხდება, რა, იგივე და თუ თან ვითომ როდესაც კლიმატის ცვლილებაზე ვარ და როცა გვინდა რომ გადავრჩეთ და გადავარჩინოთ, მე მგონი ენდემური აბორიგენული სახეობები უფრო მეტად გაუძლებს ამას ყველაფერს. იმიტომ რომ ისინი მინიმუმ იმ ადგილების შვილები არიან, საიდანაც წარმოიშვენ და უფრო მეტად არიან შეგუებული იმ რეალობას, სადაც მათი ფესვები და საწყისები. და კიდევ უფრო შეეგუებიან, იმიტომ რომ აკაურები არიან, ჩვენები არიან. არ გვიღალატებენ. არ გვიღალატებენ, უღალატოები არიან. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, წინასწარ გილოცავთ გამდე ახალ წელს. ქვეყანას ვულოცავ და ვუსურვებ იმას, რომ მეტი შეენარჩუნებინოს, რასაც ყველაფერს, რასაც ქართული ქვია. შეენარჩუნებით. მე რადიო მსმენელებს შევახსენებთ, რომ გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი დავით მაღრაძე, ქართული ვაზის ჯიშების მკვლევარი, აგრარულ მეცნიერებათა აკადემიური დოქტორი, სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ღვინის ეროვნული სააგენტოს მევენახეობის სამმართველოს უფროსი. გადაცემაზე მუშაობდი ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, ხმის რეჟისორი ინგა გორგენაძე. მომავალ შეხვედრამდე წარმატებებს გისურვებთ. ფერმერის საათი